სოხუმის დაცემის 19 წლისთავთან დაკავშირებით გორში გმირთა მემორიალთან კოალიცია ქართული ოცნების წევრებმა და ომის ვეტერანებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას. Მემორიალთან კიდევ ერთხელ გაიხსენეს აფხაზეთის ომში დაღუპული გმირები. Ვეტერანთა კავშირის წევრებმა აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნის უკვდავ საყოფად მემორიალთან სანთლები დაანთეს. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა სოსო ვახტანგაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულების პატივისცემა ყველა ქართველის პირდაპირი მოვალეობაა და მათი გმირობების მაგალითზე თაობები უნდა გაიზარდონ. Დღევანდელი დღე არის სოხუმის დაცემის დღე არის 27 სექტემბერი, დიდი ტრაგედია არის საქართველოს უახლეს ისტორიაში. ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ რომ ვეტერანებთან ერთად და ყველა იმ ადამიანთან ერთად, ჩვენი საზოგადოების წევრებთან ერთად, რომლებიც გულშეწუხებული არიან აი ამ ფაქტით, მოსულიყავი და პატივი მიგვეგო იმ ადამიანების, იმ ჯარისკაცების, იმ გმირების სულისათვის, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე დადეს ქვეყნის სადარაჯოს. მე მინდა პირველ რიგში დღევანდელი დღე ჯვართამაღლება მოგილოცოთ. თქვენ და მთლიანად სრულად საქართველოს. ყველას მოგეხსენებათ, რა დიდ უბედურობაში ჩავარდით, როცა სოხუმი დაეცა და რამდენი ვაჟკაცი ბიჭი მიმაბარეთ მიწას. ზოგი სოხუმში დარჩა და ზოგი გორში ჩამოასვენეთ, ასევე სამაჩაბლოში.